მოგესალმა დია ჯიზე. Ჟურნალისტი ინგა გრიგოლია ბებია გახდა. Მის შვილს მარიამ გრიგოლიას გოგონა შეეძინა, რომელსაც ნინია დაარქვეს. ნინია გავიცანი, საოცარი გოგოა. ბებია გავხდი და ცოტა შოკში ვარ. ჩემი ახალი წელი და ახალი ცხოვრება დაიწყო ახლა. Წერს ინგა გრიგოლია სოციალურ ქსელში. Мариам Григолиям 2017 წელს რჩეულზე ნიკოლოს გამეზარდაშვილზე იქორწინა. Პატარა ნინია წყვილის პირველი შვილია. Ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანი ინგა გრიგოლიას შვილიშვილის დაბადებას ულოცავს და სოციალურ ქსელში წერს. Ნინიას გაუმარჯოს, ინგა ბებიაა და რა საოცარი ეტაპი დაგეწყო და მარიამ ბედნიერი დედა იყავი, წერს ნანუკა ჟორჟოლიანი სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.